მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი საფოსტო კომპანია, ბრიტანული Royal Mail იყიდება 500-წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას ჩეხი მილიარდერი დანიელ კრეტინსკი ყიდულობს, რომელიც მზად არის კომპანიაში 4 მილიარდ 600 მილიონი დოლარი გადაიხადოს. ამგვარად გაერთიანებული სამეფოს ერთ-ერთი ყველაზე ძველი და მნიშვნელოვანი კომპანია უცხოელი მესაკუთრის ხელში გადადის, რაც ისტორიული გადაწყვეტილებაა გამომდინარე იქიდან, რომ Royal Mail-ის მომსახურება ბრიტანელებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ადამიანებს უჩნდებათ კითხვები, მათ შორის ის ხომ არ გაფუჭდება საფოსტო სერვისების ხარისხი, ან ხომ არ გაიზრდება ამ სერვისის ფასები. როგორც Royal Mail-ის მომავალი მფლობელის კრეტინსკის IP Group-ის განცხადებაში ვკითხულობთ, Royal Mail-ი მისი უნივერსალური პასუხისგებლობის შესრულებას გააგრძელებს. კომპანიის განცხადებით, შეთანხმებული სამუშაო პირობებით შესრულდება. მე შეგახსენებთ, რომ Royal Mail-ი, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში სახელმწიფო კომპანია იყო, 2013 წელს გაიყიდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც თუნდ მდგომარეობაში აღმოჩნდა, გასულ წელს კომპანიამ 455 მილიონი დოლარის ზარალი დახურა წელი, ხოლო ერთი წლით ადრე ზარალი 536 მილიონი დოლარი გახდა. რაც შეეხება ჩეხ მილიარდერს დენიელ კრეტინსკის, რომელიც ბრიტანულ კომპანიას ყიდულობს, ის მედიასთან ხშირად არ ჩდება. ამერიკული ბლუმბერგი მის ქონებას 7 მილიარდ 800 მილიონ დოლარად აფასებს და ამ თანხის უდიდესი ნაწილი მას ენერგეტიკულ პროექტებში აქვს ინვესტირებული. კრეტინსკის პორტფელში რამდენიმე ბრიტანული კომპანიაც არის, მათ შორის საფეხბურთო კლუბ West Ham United. მოკლედ ესეთი ახალი მეპატრონე ეყოლება მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან საფოსტო სერვისს.